Omshi ar sheizleba mshvidobian mokhalakhebze tavdasmar, sheizleba samokhalako infrastrukturis ganadgureba, akrzalulia khemiuri da biologiuri iaragis gamoqaneba. Gansakutrebul danashaulad ituleba ganzrakh mqleloba, gaupatiureba an konkretuli jgupis masobrevi devna. Erovnuli, etnikuri, rasobrevi an religiuri jgupis adamianebis ganzrakh mqleloba, mati ganadgurebis miznit. Es chamonatvali omis da genotsidis danashaulebia, anu ukrainuli mkhari snobit qvelaperi, rats rusetma ukrainashi uke chaidina. Ucraina sva khveqanebis mier genotsidis aghiarebas itkhos, radashi dadgenileba daregistrirda. Amboben rom tavari samizne, sadats khalkhis masobrevi dakhotsvas surt, akhla es Mariupolia. Gamoiqena tu ara rusetma Mariupolshi khimiuri iaraghi, informatsias didi britaneti da shertebuli shtatebi amotsmeben. Khimiuri iaraghis gamoqanebis shesakheb Mariupolis mtsvelebma ganatskhades. Azovis snobit saokupatsio zalebma upiloto sapreni aparatis meshvobit gamoiqenes da udgeneli tsarmoshobis momtsamlavi nivtiereba. Dazaralebulebs aghenishnebodat sundkhvis ukmarisoba da vestibulur ataktikuri sindromi. Ra mokhta Mariupolshi, Luka Khachidze ganagrzobs am temaze pirdapir etershi saobars. Tiaqtavna versiis doneze da simptomebidan gamomdinare ganikhileba rom Mariupolze khimiuri tavdasqmisas gamoiqenes nervuli agentebis ritskhshi shemavali zarini. Is masobrivi ganadgurebis iaraghta siashi 1997 cels khimiuri iaraghis konventsiet ki zarinis tsarmoeba da dasatsqobeba aikrzala da is khimiuri iaraghis pirvel siashi mokhta. Zarinis mtsire kontsentratsiats ki sasikvdiloa sasikvdilot sakmarisi dozis shesuntqvis შემდეგ ადამიანები იღუპებიან 1-დან 10 წუთამდე დროში, რადგან ფილტვებით შესუნთქული ნივთიერება კუნთების დამბლას იწვევს. Თუ ადამიანი არ მიიღებს სასიკვდილო დოზას, მაგრამ არ შესაბამისი წამლებით იმკურნალებს, შესაძლოა მან საბოლოოდ ნერვოლოგიური დაზიანება მიიღოს. თავად აზოვის ბატალიონში ამბობენ, რომ სამ ადამიანს აქვს საბრძოლო ქიმიური ნივთიერებით მოწამვლის მკვეთრად გამოხატული ნიშნები, თუმცა კატასტროფული შედეგების გარეშე. რაც შეეხება სხვა ცნობებს ამავე ქალაქიდან, მარიოპოლის მერის თქმით, რუსეთის ძალებმა ქალაქში ჩაიტანეს მობილური კრემატორიუმები გვამების გასანადგურებლად, მერი რუსეთის ძალებს ბრალსდებს ქალაქში ჰუმანიტარული დახმარების არდაშვებაში, იმ მიზნით, რომ დამალონ გრევის რეალური მასშტაბი. მერისო განცხადებით, ალყის პირობებში 10000-ზე მეტი სამოქალაქო პირია დაღუპული და არც ის გამოირიცხება, რომ მაჩვენებელმა შესაძლოა 20000 გადააჭარბოს. ქალაქისათვის ბრძოლა გრძელდება, რამდენიმე წუთის წინ მოკლე ვიდეო მიმართვა გამოაქვეყნეს საზღვაო ქვეითებმა, როგორც გახსოვთ, მათი სახელით გუშინ ღამით გავრცელდა საკმაოდ პესიმისტური ინფორმაცია, რომელიც მალევე ითქვა, რომ იყო ფეიკი. 36 დანაყოფის თქმით, ისინი პოზიციებზე რჩებიან და ბრძოლას აგრძელებენ. Ჩვენ ვართ მარიუპოლის დამცველები, 36 საზღვაო ბრიგადა, რომლებიც ბოლომდე აგრძელებენ ქალაქის დაცვას. ჩვენ არ დავნებდებით. ამ ქალაქის ყოველ ნაწილს შეძლებს და გვარად ვიცავთ, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ქალაქი არის ბლოკადაში, კალში და საბრძალო მასალის და საკვების მიწოდება დიდი ხანია არ მომხდარა. ჩვენ მადლიერი ვართ ყველა უკრაინელის, ვისაც ჟერა საზღვაო ქვეითების. ამდე ხანს ვინარჩუნებდით ამ წმენას. ჩვენ არ დავტოვებთ პოზიციებს. ჩვენ ერთგულები დავრჩით ამ ბრძოლის და ყველა უკრაინელს უნდა ახსოვდეს ამ წინააღმდეგობის ფასი და დაასრულოს საქმე. ბოლომდე დაიცვას გამარჯვება. უკრაინა, ევროპა, მსოფლიო. რუსეთის არმია კიევის წარუმატებელი აღების მცდელობის შემდეგ ახლა ცდილობს მთლიანად დაიკავოს დონბასი და შექმნა სახმელეთო დერეფანი ლუგანსკს, დონეცკსა და ანექსირებულ ყირიმს შორის. ამ მიზნის მისაღწევად მნიშვნელოვანია ქალაქი მარიუპოლი, რომელიც პირველი მარტიდან იმყოფება რუსეთის არმიის ალყაში. ეს არის აზოვის ზღვის სანაპიროზე მდებარე ერთადერთი ქალაქი, რომელზეც რუსმა სამხედროებმა ჯერჯერობით სრული კონტროლი ვერ დაამყარეს, მიუხედავად იმისა, რომ ბლოკავენ მოსახლეობის ევაკუაციას და ჰუმანიტარული ტვირთების შეტანას. რუსეთის გეგმასა და გადაადგილებას ადგილებაზე რამდენიმე წუთის წინ უკრაინის გენშტაბში საუბრეს. რუსეთი სავარაუდოდ მარიუპოლსა და პოპასნაზე კონტროლის აღებას შეეცდება და კურახოვის მიმართულებით შეტევას დაიწყებს დონეცკის ოლქის ადმინისტრაციულ საზღვრამდე მისასვლელად. მტერი ცდილობს დაასრულოს დანაყოფის გადაჯგუფება და გადაადგილება ბელგოროდისა და ვორენოშის რეგიონების კონცენტრაციის ზონებში, აგრეთვე საჰაერო ძალების ავიაციის გადანაწილებას აეროდრომებზე, რომლებიც მდებარეობს აღმოსავლეთ საზღვრებთან ახლოს. რუსი ოკუპანტები საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმების უგულებელყოფით აგრძელებენ საცხოვრებელ ადგილებში უშუალოდ ტექნიკისა და ცოცხალი ძალის განთავსების ტაქტიკას. უკრაინის სახალხო დამცველი კი პროგნოზირებს, რომ მარიუპოლის გათავისუფლების შემდეგ ადგილზე ნამდვილი ჯოჯოხეთი დახვდება. ლუდმილა დენისოვას თქმით, ადამიანებს არამხოლოდ პირდაპირ იარაღით კლავდნენ, არამედ იყო შემთხვევები, როდესაც ჯერ აწამებდნენ, მძიმე დაზიანებებს აყენებდნენ და როდესაც სისხლისაგან იცლებოდნენ, იარაღით სწორედ მაშინ კლავდნენ. სახალხო დამცველის თქმით, ის რაც ბუჩაში ხდება, უფრო დიდი მასშტაბით უკვე სახეზია მარიუპოლში.
Bucășii ori uzar mazarit hrilia sadat adamianebi, nacil nacil chakares, cererti nacili damat, daakares micis tchelipena, șemdek meori nacili, ik heda vigacis pehs, vigacis hals manicurit, patara pehs, patara pehsat smelebit, hudebirom es udaneshaul adamianebi dahocesta, gahrznarom daitres, mașin șekmnes masobrivi samarhi, iknahe odstat samet izoma pehsat smeli, es soma pehi chems. Șuilișul s-aș romelit, șuidit lisa, kalaki sasaklaud akcies, adamiane bi dacehes, da sahichresta nacili amis șemdek iaragit mokles, ramdes unahaut porodiankaši, ramdes unahaut gardatsules, Mariupolis gatavis uplebis șemdek. Amândoi metodiști în Ucraina, procuratura Mgana Ahlat Noba Gardasul, Baușebi, Șesahe, Butskabi, informații, Asut Hmutsta, Eksibaușiari, Smukluli, Samas Ormutsta, Utmaki, Dazianeba Mihu.